მოგესალმებით. მე ვარ ნანა ნერსეზაშვილი. დღეს ლელიანის სათემო რადიო მისი ხმა გთავაზობთ ფინანსური განათლების შესახებ გადაცემებს. ფინანსური განათლების თემებით თუ დაინტერესებულ ხართ, გეცოდინებათ მოსაზრება, რომ ფინანსურად განათლებული ადამიანი პირადი თუ საზოგადოებრივი ფინანსების მართვისას გონივრულ და ინფორმირებულ გადაწყვეტილებებს იღებს, რაც მისი ფინანსური კეთილდღეობის მთავარი წინაპირობაა. რა არის პირადი ფინანსების მართვა? ეს არის ადამიანის მიერ საკუთარი ფულადი რესურსების, ანუ მის მიერ მიღებული შემოსავლების განკარგვა. ეს კი თავის მხრივ გულისხმობს ამ შემოსავლების განაწილებას, ანუ გასაწევი ხარჯებისა და გასაკეთებელი დანაზოგების დაგეგმვას. ასევე ფინანსური მიზნების დასახვასა და მიზნების მიღწევის გზების შერჩევას. საჭიროების შემთხვევაში დამატებითი დაფინანსების წყაროების მოძიებას, სესხების გზით. ამ პროცესში კი ძალიან მნიშვნელოვანია გონივრული, ანუ ინფორმირებულობასა და პასუხისგებლობაზე დაფუძნებული გადაწყვეტილებების მიღება. სამწუხაროდ ჩვენს ქვეყანაში არაერთი არასწორი გადაწყვეტილებების მიღების მაგალითები გვაქვს და ეს აისახება ძალიან ცუდად ჩვენი ქვეყნის მოსახლეობაზე. რა თქმა უნდა, მომხმარებლებსაც და საბანკო სექტორს ორივე მხარეს აწყობს ინფორმირებული მსესხებელი, რომელიც მიიღებს სწორ და გონივრულ გადაწყვეტილებას. ამ გადაცემებში განხილული იქნება პირადი ფინანსების მართვასთან და ხარჯებთან დაკავშირებული საკითხები. გაგაცნობთ რეკომენდაციებს, რომელიც ფინანსური მიზნების სწორად დასახვასა და მათ პრაქტიკულ რეალიზაციაში დაგეხმარებათ. გირჩევთ, როგორ შეადგინოთ ბიუჯეტი, თქვენი შემოსავლებისა და ხარჯების გათვალისწინებით, როგორ დახარჯოთ თანხა გონივრულად და როგორ აიცილოთ თავიდან ზედმეტი ხარჯები. აქვე იქნება განხილული ის ძირითადი ფინანსური პროდუქტები და მომსახურებები, რომლებიც პირადი ფინანსების მართვის პროცესში გამოიყენება. კერძოდ, კომუნალური და სხვა ტიპის გადახდების განხორციელების, თანხების გადარიცხვის, დაზოგვის და სხვა ყოველდღიური ოპერაციების შესასრულებლად. ადამიანებს ხშირად უწევთ ფინანსური სექტორის წარმომადგენლებთან ურთიერთობა და მათი პროდუქტებითა და მომსახურებით სარგებლობა. საჭიროებები შეიძლება იყოს მრავალგვარი. დანაზოგის შეგროვება, მსხვილი და წვრილი შეძენისთვის თანხის სესხება, თანხის გადარიცხვა, ვალუტის გადაცვლა და სხვა. იდეალურ შემთხვევაში მომხმარებლისა და ფინანსური ინსტიტუტების ურთიერთობა პარტნიორულ საწყისებს ეფუძნება და ისინი ურთიერთხელსაყრელ თანამშრომლობას ამყარებენ. თუმცა არის შემთხვევები, როცა მომხმარებლის გადაწყვეტილებები საბოლოოდ გამართლებული არ აღმოჩნდება ხოლმე. ეს კი რიგ შემთხვევებში მომხმარებლის მხრიდან საკუთარი უფლებების უგულვებელყოფას ან არასაკმარის ცოდნას შეიძლება უკავშირდებოდეს. ხშირ შემთხვევაში ფული ნივთებისა და მომსახურებების შეძენაში იხარჯება. ხარჯვის კუთხით გამოიკვეთება ადამიანების ორი პირობითი კატეგორია. ერთი, რომელსაც შემოსავალი ყველა ხარჯის დასაფარად ყოფნის და მეორე, რომელსაც შემოსავალი თვიდან თვემდე არ მიჰყვება. ამ ქცევის ასახსნელად ადამიანის საჭიროებებისა და სურვილების განხილვა დაგეხმარებათ. თითოეულ ჩვენთაგანს გააჩნია საჭიროებები და სურვილები. საჭიროებებს ვუწოდებთ ყველაფერ იმას, რაც არსებობისთვის აუცილებელია, მაგალითად ჯანმრთელობაზე ზრუნვა, სრულფასოვანი კვება და სხვა. ხოლო სურვილები არის ყველაფერი ის, რაც აუცილებელი არაა, მაგრამ გვაბედნიერებს, ცხოვრებას გვიხალისებს და გსურს რომ გქონდეს. მაგალითად ახალი ავტომობილი, გემრიელი ტორტი, აგარაკი, კონკრეტულ კურორტზე და სხვა. თუ დავაჯგუფებთ იმას, რაც ჩვენთვის აუცილებელია, ისინი შეგვიძლია 4 ძირითად კატეგორიაში გავაერთიანოთ. უსაფრთხო საცხოვრებელი, ჯანმრთელობის შესანარჩუნებლად აუცილებელი საკვები და წყალი, ჰიგიენის დაცვისა და ჯანმრთელობის შენარჩუნებისთვის აუცილებელი ნივთები, სიტუაციისა და საჭიროების შესაბამის ტანისამოსი. სხვა დანარჩენი, მაგალითად თანამედროვე დიზაინით მოწყობილი სახლი, ბრენდირებული სამოსი და მსგავსი ნივთები და მომსახურებები საჭიროებებს მიღმა და სურვილებში ერთიანდება. შესაძლებელია გაჩნდეს კითხვა, თანხის რაციონალური ხარჯვა ხომ არ ნიშნავს სურვილებზე სრულიად უარის თქმას და მხოლოდ საჭიროებების დაკმაყოფილებას? პასუხია, რა თქმა უნდა, არა.
ჩვენ ვშრომობთ იმისათვის, რომ სურვილებიც ავისრულოთ. შემოსავლის გონივრულად განაწილება კი გულისხმობს იმას, რომ სურვილები მხოლოდ მას შემდგომ ავისრულოთ, რაც საჭიროებებს დავიკმაყოფილებთ. გააზრებულად დახარჯვა კი იმასაც გულისხმობს, რომ სურვილებიც და საჭიროებებიც შეძლების დაგვარად ჩვენი სახსრებით და საჭიროების შემთხვევაში გონივრული სესხებით დავაფინანსოთ. თუ კი ზემოთ აღნიშნულ ყველაფერს გავითვალისწინებთ, ძალიან მნიშვნელოვანი თემა არის დაზოგვა, რომელიც ადამიანების დიდ ნაწილს ან ახასიათებს, ან არა. რეალურად რა არის დაზოგვა? დაზოგვა ეს არის რაიმე მიზნისთვის ფულის სამომავლოდ გადადება, ანუ შენახვა. დაზოგვა ფინანსური მიზნების მიღწევის და ფინანსური კეთილდღეობის შექმნის წინაპირობაა. მიუხედავად შემოსავლის ოდენობისა, ყოველთვის უნდა ვეცადოთ მისი გარკვეული ნაწილი გადავდოთ, რათა დაზოგვა დროთა განმავლობაში ჩვევად გვექცეს. ექსპერტები გვირჩევენ, მას შემდეგ, რაც მივიღებთ შემოსავალს და გადავდებთ თანხას ყველა აუცილებელი ხარჯებისთვის, მათ შორის, მაგალითად კომუნალური გადასახადებისთვის, აუცილებლად უნდა გადავდოთ შემოსავლის გარკვეული ნაწილი დანაზოგის სახით და მხოლოდ ამის შემდეგ დავხარჯოთ ფული ჩვენი სურვილების დასაკმაყოფილებლად. კარგი იქნება, თუ ჩვენი ყოველთვიური შემოსავლის 10-20%-ს მაინც დავზოგავთ. დაზოგვაში კი კონკრეტული მიზნების დასახვა დაგვეხმარება. ამასთან, წინასწარ უნდა განსაზღვროთ თუ რა თანხის შეგროვება გვსურს და დაახლოებით რა დრო დაგვჭირდება ამისთვის. სხვანაირად, რა თქმა უნდა, შედეგი არ დადგება, იმიტომ რომ ადამიანი თუ კი დაზოგვას იწყებს, მაგრამ მისი შემოსავალი არ ყოფნის იმ აუცილებელსაც კი, რა თქმა უნდა, რთულია დაზოგვა. მაგრამ თუ ჩვენ მაინც გვაქვს მიზნები, რომლის შესასრულებლად საბოლოო ჯამში წავალთ ბანკში და ვისესხებთ, ამის გადახდა მაინც მოგვიწევს. ამიტომ ხშირ შემთხვევაში უფრო რთულ მდგომარეობაში რომ არ აღმოჩნდეთ, თუ აუცილებლად გვინდა ჩვენი მიზნის მიღწევა, ჯობია დაზოგვა, ვიდრე ჯერ სესხის აღება და შემდგომ ფიქრი როგორ გადავიხადოთ ესა თუ ის ამა თუ იმ საჭიროებისთვის აღებული თანხა. რა არის ფინანსური მიზნები? ფინანსური მიზანი მრავალნაირი შეიძლება იყოს. რაიმე ნივთის შეძენა, განათლების დაფინანსება, გაუთვალისწინებელი ხარჯისთვის, როგორიცაა დაზიანებული, ძვირადღირებული საყოფაცხოვრებო ტექნიკის შეკეთება, დანაზოგის შექმნა და სხვა. ფინანსური მიზანი შეიძლება იყოს როგორც მოკლევადიანი, ისე გრძელვადიანი. მოკლევადიანი მიზნების მიღწევა რამდენიმე კვირაში ან თვეშია შესაძლებელი და ისინი დიდ ფინანსურ ხარჯთან არ არის დაკავშირებული. ასეთი მიზანი შეიძლება იყოს მაგალითად ახალი წიგნის ან ველოსიპედის შეძენა. გრძელვადიანი ფინანსური მიზნების მიღწევა კი შედარებით დიდ დროს და დანახარჯს მოითხოვს. ასეთი მიზანი შეიძლება იყოს მაგალითად საზღვარგარეთ მოგზაურობა ან ბინის შეძენა. მნიშვნელოვანია, რომ კონკრეტული თანხის შესაგროვებლად საჭირო დრო რეალურად შევაფასოთ. ამასთან აუცილებლად უნდა ვიზრუნოთ იმაზეც, რომ დაზოგილი თანხა უსაფრთხოდ შევინახოთ. ჩვენი გადაცემა დასასრულს მიუახლოვდა. შეგახსენებთ, რომ პროექტი მისი ხმა ემსახურება ქალთა გაძლიერებას და მათ ჩართულობას თემის ცხოვრებაში, ეკონომიკურ საქმიანობაში, პოლიტიკაში, კულტურულ ცხოვრებაში. პროექტის ფარგლებში საქართველოს რეგიონებში შექმნილია 12 სათემო რადიო. პროექტი დაფინანსებულია გერმანიის საგარეო საქმეთა სამინისტროს მიერ და მას ახორციელებს DV International საქართველო.